ნამდვილად დაჩვენა მთელ მსოფლიოს რომ ვართ თავისუფლებისთვის მებრძოლი უდრეკიერი, რომელიც იმსახურებს ღირსეულ ადგილს ცივილიზებულ სამყაროში. დიახ, ქართველმა ხალხმა მთელ მსოფლიოს აჩვენა, რომ საქართველოს ადგილი ევროკავშირშია. მთელ მსოფლიოს აჩვენა, რომ რაც არ უნდა სხვა აგზას დაადგეს საქართველოს ხელისუფლება, საქართველი ხალხის ნება არ შეიცვლება არც ერთ შემთხვევაში. ორი თვის მანძილზე უპრეცედენტო განგრძობადი, უპრეცედენტო რაოდენობის პროტესტმა კიდევ ერთხელ მთელი მსოფლიოს აღიარება მოიპოვა. ბატონო შალვა, ჩვენ მსოფლიო ლიდერებს კი არ უსმენთ, ჩვენ ქართველ ხალხს უსმენთ. და ის მსოფლიო ლიდერებიც იმ ასობით ათას ქართველ ხალხს უსმენს, რომელიც ქუჩაში დგას და გეუბნევათ ერთ რამეს, არა რუსულ კანონს, კი ევროკავშირს. სამწუხაროდ ამ ადამიანების ესმის ამერიკის პრეზიდენტს, ამერიკის ვიცე-პრეზიდენტს, ესმის გერმანიის კანცლერს, ესმის საფრანგეთის პრეზიდენტს, ესმის ევროკავშირის ლიდერებს, ესმის მთელ მსოფლიოს, მაგრამ არ გესმით თქვენ. არ გესმით თქვენ ამ ადამიანების. ამიტომა, რომ პროტესტი გრძელდება. დღევანდელი დღე ნამდვილად გადამწყვეტი დღეა საქართველოს უახლეს ისტორიაში. ნამდვილად დღევანდელ დღეს ბევრჯერ გაიხსენებს კიდევ ქართველი ხალხი, ვინ რა ნაბიჯი გადადგა, ვინ რა პოზიცია დაიჭირა, ვინ უერთგულა სამშობლოს ინტერესებს და ვინ უერთგულა მხოლოდ პარტიას. აი ეს არის რეალურად დღევანდელი დღე, ვინ უერთგულა ქართველ ხალხს და ვინ უერთგულა მხოლოდ ერთ ადამიანს, რომელსაც არ ვიცი, სამწუხაროდ ფიქრობ, სულიად მოწყვეტილი არის რეალობას. ზვიად გამსახურდიას იდეალები. არის ის ხალხი, რომელიც ახლა პარლამენტთან დგას. ზვიად გამსახურდიას იდეალები, არის ის ეროვნული ერთობა, რომელსაც ახალგაზრდა თაობა, დამოუკიდებელ საქართველოს, საქართველოსში დაბადებული თაობა აჩვენებს მთელ მსოფლიოს. ეს არის ზვიად გამსახურდიას იდეალები. ზვიად გამსახურდიას და ეროვნული მოძრაობის იდეალები არის ის ბრძოლა თავისუფლებისთვის, რომელსაც უდრეკად, შეუშინებლად გამოხატავს ამდენი ხნის მანძილზე ქართველი ხალხი, რომელსაც თქვენ დაუპირისპირეთ ძალადობა, თავპირისპირება, დაუპირისპირეთ ძვლებისპირება, მაგრამ რაც მეტი იყო თქვენი მხრიდან აგრესია, მით მეტი ადამიანი ყოველ შემდგომ შეკრებაზე გამოდიოდა ქუჩაში. დღესაც უამრავი ხალხი გამოვა. დარწმუნებული ვარ, მთელი რუსთაველი, მთელი პარლამენტის გარშემო ტერიტორია გადაიჭედება. და რისთვის? იმისთვის, რომ გითხრათ, რომ ამ ორ თვეს ყავს გამარჯვებული. ეს გამარჯვებული არის ქართველი ხალხი და ამ ორ თვეს ყავს დამარცხებული. და ეს დამარცხებული ხართ თქვენ, ქართული ოცნება, რომელიც ხალხის ნების წინააღმდეგ მოქმედებთ. აი ეს არის რეალობა, რაც დღეს არის. დიახ, პირველი ეტაპი ქართველმა ხალხმა მოიგო, როგორც არ უნდა დასრულდეს დღევანდელი კენჭის ხრა, მაგრამ თავარი გამარჯვება, თავარი ეროვნულ განმათავისუფლებელი დღე იქნება 26 ოქტომბერს, როდესაც ერთხელ და სამუდამოდ რუსულ კანონთან ერთად მთელს თქვენ პოლიტიკურ ძალას, ისტორიას ჩააბარებს, ბნელ ისტორიას ჩააბარებს ქართველი ხალხი. ეს პროტესტი არ გეგონოთ, რომ განელდება. არსად არ წავა ეს ერთიანი სულისკვეთება, რაც დღეს საქართველოში არის. ჩვენ წავალთ წინ, ამაყად ევროკავშირისკენ, განვითარებისკენ და დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი იზეიმებს 26 ოქტომბერს, 151 დღეში ძალიან დიდ გამარჯვებას. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი, ხალხზე ვსაუბრობ, გასაგებია, რომ აქციებს აორგანიზებთ და აქციებზე დადიხართ, მაგრამ იქნებ ხალხშიც გახვიდეთ, ქუჩებში გახვიდეთ, რეგიონში გახვიდეთ, ხალხთან იქნებ გახვიდეთ და გაიგებთ. იცით რას გაიგებთ? რას გაიგებთ? იცით, რომ დამოუკიდებლობის იდეალი ხალხისგან გაიგებთ, რომ ხალხს უნდა მეგობრები და არა მეურვეები, რომ ხალხს უნდა დამოუკიდებლობა და არა მორჩილება, რომ ქართულ ხალხს უნდა ქართული გავლენა და არა უცხოური გავლენა. აი ამას გაიგებთ თქვენ, როცა გახვალთ იკადრებთ და გახვალთ ქუჩაში და ხალხს დაელაპარაკებით, მოივლით რეგიონებს და კითხავთ ერთი რა უნდა ხალხს. თქვენ ეს ნუ იტყუებთ თავს თქვენი მომხრეებთან საუბრით. პარტა მაჯგალაძე, გიორგი ჩაკვეტას. ეს არის ხალხი. რედაქციაზე მოვა, არა მაქვს პრობლემა. არა მაქვს. აუცოთ. ვინც გააგდებს მაგასაც რა? არა მოგვიხარ, დაიხოვებული რა?
კი ბატონო, გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ. შვიდი დინამიკით მიდიოთ, გავაგრძელოთ. პატა მანჯგალაძე. თქვენ კოლეგებო. პატა მანჯგალაძე. მე მესმის მაღალი